America's მეგობართა კლუბის საქართველოსა და მეგობარ სახელმწიფოებს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 20 წლის თავს აღნიშნავს. ამ დღეს კლუბის წევრებმა კომპანია Art Avenues-თან ერთად წიგნის სახლში ფოტო გამოფენა მოაწყვეს. Დიპლომატის თვალი დანახული საქართველოს ამ სახელწოდების ქვეშ გაერთიანებული ფოტო ნამუშევრები დღეს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა და მათი ოჯახის წევრებმა წარმოადგინეს. Მოიტანეს ძალიან კარგი სურათები. Mogăsenele diplomatei ძალიან ბევრს მოგზაურობენ საქართველოს მასშტაბი და აი სხვადასხვა კუთხეები, მათ შორის თბილისი, გადაიღეს და დღეს მიუძღვენთ ეს გამოფენა საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. We see a beautiful, beautiful country. Უმშვენიერესი ქვეყანა. Ესა პირველი რეაქცია, რომელიც აქ ჩამოსულ სტუმარს ეუფლება. Საოცარი მთები, ზღვა ხალხი. Ჩემთვის საქართველოსთან ასოცირებული მცნებებია, რასაც ყველა იზიარებს. Უსასრულოდ დიდი ბედნიერებაა აქ მუშაობა. Ზოგადად სახელოვნებო და უდიდესი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფოთა შორისო ურთიერთობების განვითარებისთვის და დამარცხულეთ ის, რაც დღემდე მივიღეთ. Ამაში კულტურას და შემოქმედებას წარმოუდგენელი წვლილი აქვს.